Oder Michael Rom. Und თვითონ აი შეიძლება მაინც ხოლმე უნდა იქნას მიყვალი, მაგრამ თავარია ახლა ის დიდი პროექტები რომელიც სამეგრელოში იყო. ისინი არავითარ შემთხვევაში არ გაიყინოს და არ შეჭერდეს, იმიტომ რომ ეს არის რამდენიმე 1000 სამუშაო ადგილი მარტო ზუგდიდის მოსახლეობისთვის. ახლა ანეკლიაში რაც გადავამოწე პრაქტიკულად ამ დროს ანეკლია შარშანი იყო სავსე. წელს პრაქტიკულად პარალიზებული. იმიტომ რომ შეიძლება შეშერდა, იმიტომ რომ სხვა ინფრასტრუქტურული პროექტები და კონსერვდა გარშემო და მნიშვნელოვანია რომ არც აქ და განს განსაკუთრებით იმ ზონაში რომელსაც უნდა მიმოდა სამეგრელოს განვითარება. ანაკლია ლაზიკას ზონაში არ შეჭერდეს შენებლობა, იმიტომ რომ შენებლობას მოყვება ინვესტიციები, ფულის შადება, სამუშაო ადგილების შექმნა, საწარმოების შექმნა და გუბერნატორის ფუნქცია არის არაუბლოდ რაღაცის დაკვირვება, არამედ აქტიურად ხელშეწყობა ამ პროცესების. და ამიტომ ეს არის ის, რაც ჩვენ უნდა ვიყოთ ასევე ძალიან კონსტრუქციულები და თავარი ჩვენი ამოცანა არის, რომ თავრობამ კი არ დაადანაშაოს ვიღაცა რატო არ აკეთებს, არამედ გააკეთოს და ის ყველა და ვალდებულება რომ ეს მათ აიღეს ხალხის წინაშე და შესულოს ბოლოს.